კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი თორნიკე ახალი 6-ე თორნიკე გვერენჩხლაძესთან ერთად. Global TV უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას სატელიტური ანტენების მოხსნასთან დაკავშირებით. Global TV-ის მარკეტინგისა და განვითარების დირექტორის ინფორმაციით სასამართლო გადაწყვეტილება, რომელიც რუსთავიურისა და ტელეიმედის საჩივრის დაკმაყოფილების შესახებ იქნა მიღებული, აღნიშნულ ვალდებულებას არ ითვალისწინებს. Global TV-ში აცხადებენ, რომ რუსთავიურისა და ტელეიმედის რეტრანსლირება კომპანიამ მოთხოვნისთანავე შეწყვიტა, თუმცა Global TV მისი აბონენტებისთვის აღნიშნული არხების სხვა საშუალებით მიღებას ვერ გააკონტროლებს. სასამართლოს პირდაპირ არ დაუკისრებია ჩვენთვის არც ამ სასამართლოს და არც გუშინ და სასამართლოს აიმე თქვათ არ მიუღე დაწყვეტილება რომ გლობალმა თქვათ შეწყვიტოს თეფშების მონტაჟი და დაიწყოს თეფშების მოხსნა. მაგრამ აი ამ გადაწყვეტილებაში რომელიც მიღებულია 8 მაისს და რომელიც ჩვენ ჩაგუბარდა 12 მაისს, აღსრულებელი თხოვულობს რომ ჩვენ ნებისმიერი სხვა საშუალებით და ფორმით აუგზავნოთ თქვათ შიპოს რუსთავიურისა და ქვია ტელემედის არხების რეტრანსლირების არაპირდაპირი რეტრანსლირების განხორციელება. საქართველოს სააპელაციო სასამართლოში შეპესე მენეჯმენტ სერვისისა და კონტროლის პალატის საქმის განხილვა 6 საათი გაგრძელდა. მენეჯმენტ სერვისმა 28 მაისს თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილი ის განაჩენი გაასაჩივრა, რომლის მიხედვითაც კომპანიამ 5 მილიონი ლარის ოდენობით ჯარიმა მიიღო. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით კომპანიას ჯარიმა გაუნახევრდა კონტროლის პალატას. შეპესე მენეჯმენტ სერვისი უკანონო ქველმოქმედებაში და ადანაშაულებს. კონტროლის პალატის ადვოკატის გიორგი ამირანაშვილის განცხადებით სასამართლოში წარდგენილი სიტყვიერი და წერილობითი მტკიცებულებები არ დამაჯერებელია, ხოლო შეპესე მენეჯმენტ სერვისის ადვოკატი ეკა ბესელია საქმის ევროსასამართლოში გაგზავნას უახლოეს მომავალში გეგმავს. სააპელაციო სასამართლო მართალია უსამართლოდ და პროცედურების დარღვევით განიხილა ეს საქმე და გაანახევრა დაკისრებული ჯარიმა, ანუ ნაცვლად 4.700.000-ისა 2.300.000 ლარი დარჩა. რატომ იყო ეს უკანონო შემოწირულობა ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტებისთვის? ამ კითხვაზე პასუხი ვერ გასცა ვერც კონტროლის პალატამ და ვერც სასამართლომ. ამთახის გადახდასაც კომპანია მენეჯმენტ სერვისი ვერ შეძლებს. იქიდან გამომდინარე, რომ ამთახაზე ნაკლები აქტივები გააჩნია. ჩვენ ბუნებრივია გავასაჩიროთ ევროპის სტრასბურგის სასამართლოში. ქართული ოცნების დაკავებულ აქტივის სერგო ჩაჩიბაია სასამართლო პროცესის შესვენების დროს ადვოკატებთან გასაუბრების უფლება ბადრაგმა არ მისცა, რის გამოც დაცვის მხარემ ბრალდებულთან პოზიციის შეთანხმება ვერ შეძლო. ზუგდიდის რაიონულ სასამართლოში გამართულ დღევანდელ სხდომაზე ჩაჩიბაიას მხარემ მოწმე ამირან ქარდავა დაკითხა, რომელმაც სასამართლოს განუცხადა, რომ ჩაჩიბაიას პოლიციამ პროვოკაცია მოუწყო. სერგო ჩაჩიბაია 25 მარტს პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევისა და ცივი იარაღის ტარების ბრალდებით დააგავეს. წინა სასამართლოს სხდომაზე ბრალდებულმა განაცხადა, რომ საქმეში არსებული დანამას არ ეკვნის და ის პოლიტიკური პატიმარია. ჩაჩიბაიას საქმეზე მორიგის ხდომა ზუგდიდის რაიონულ სასამართლოში 18 ივნისს გაიმართება. სასამართლო ამ დღეს სწორედ განაჩენის წაკითხვას გეგმავს. აღმოჩნდა, რომ საბადრაგო სამსახურს, ანუ საჯელახსრულების დეპარტამენტს გააჩნია რაღაც შინა განაწესი, რაც სასამართლოზე წარმოდგენილ ბრალდებულს უკრძალავს ადვოკატებთან პირისპირ შეხვედრის და პოზიციის შეთანხმების უფლებას. პოლიციელები როგორი გადმოვიდნენ ეგრევე სერგოსთან მივიდნენ ისინი, არ მიუხედიათ იქით რომ იქით იკაჩება ვიღაცა და პირდაპირ სერგოს უთხრეს რომ უნდა გამოკვეთ და გავარკვიოთ რასია საქმეობა. სერგოს აადგა და გაყვა. საქველმოქმედო ფონდმა ქართუმ ბიძინაევანიშვილის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე საქართველოს კონტროლის პალატის პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მოთხოვნასთან დაკავშირებით საპასუხო განმარტება გამოაქვეყნა. ქართუს განცხადებით საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ ქართუს დამფუძნებლების სააქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფი და კანადის მოქალაქე გბეტო ტოსა აჰოგბინო ჟილბერია და ვარაუდი იმის თაობაზე თითქოს საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი ქართუ წარმოადგენს ფიზიკური პირის ბიძინაევანიშვილის კუთვნილ ორგანიზაციას არ შეესაბამება სინამდვილეს. საქველმოქმედო ორგანიზაციამ კონტროლ პალატას მოთხოვნილი პერიოდის ამსახველი ფინანსური ანგარიშები გადაუგზავნა. საქმე ის არის, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი არ წარმოადგენს ფონდი ქართუს დამფუძნებელს, არც გამგეობის წევრი არის, ასევე ირაკლი ღარიბაშვილიც არ არის ფონდის ხელმძღვანელი. შესაბამისად ორივე ეს ვარაუდი არანაირად არ არის დასაბუთებული და არანაირი საფუძველი კონტროლის პალატას რომ ჩვენთვის რაიმე მოეთხოვა, უნებაში არ არსებობს.
საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი კომაგი ხელისუფლების მხრიდან დაშინების მცდელობაზე საუბრობს და მიმართვას ავრცელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ 9 ივნის ფონდთან დაკავშირებული მოქალაქეების მასიური დაბარება დაიწყო. მათი გადაყვანა მოდულის შენობაში უწყების ჩაბარებისთანავე მუქარით და იძულებით მოხდა. ამასთანავე უწყებაში არ ყოფილა მითითებული მოტივი, თუ რასთან დაკავშირებით უნდა მომხდარიყო მათი დაკითხვა. მოქალაქეებს არ მიეცათ ადვოკატის აყვანის შესაძლებლობა. ფონდი კომაგი სახალხო დამცველს, არასამთავრობო ადამიანის უფლებათა დამცავ ორგანიზაციებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს ცეცებს, საელჩოებსა და მედია საშუალებებს მიმართავს. ამ წუთებში პარლამენტში ლაზიკის განსაკუთრებული სტატუსის შესახებ მსჯელობენ დეპუტატების შეკითხვებს იუსტიციის მინისტრის მოადგილე პასუხობს. პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან ჩემს კოლეგა ნოდარ ჩაჩუას ვხვდავ. ნოდარ, რა კითხვებზე მოუწია გიორგი ვაშაძეს პასუხების გაცემა? ამ წუთებში პარლამენტში საკანონმდებლო ორგანოში საარე დებატების ფონზე მიმდინარეობს ლაზიკა საკონსტიტუციო სტატუსის განხილვა. დღეს ოპოზიცია კონკრეტულ პასუხს ითხოვს იმაზე, თუ რა დაჯდება, ასე ვთქვათ, ქალაქის მშენებლობა, რომელიც ხელისუფლების ინიციატივაა. დღეს იუსტიციის მინისტრის მოადგილე წარმოადგენს ამ კანონპროექტს. მას არაფერი არ უთქვამს იმასთან დაკავშირებით, თუ რა თანხები დაჯდება და კონკრეტული ციფრი არ დაუსახელებია, თუმცა იგი საუბრობდა ლაზიკის მნიშვნელობასთან დაკავშირებით. უშუალოდ იმ ტერიტორია, სადაც უნდა შეიქმნას ახალი ქალაქი, ის ტერიტორია საკმაოდ კარგ ადგილას არის განთავსებული. ეს გახლავთ შავიზღვისპირეთი, სადაც ამავდროულად, სადაც ასევე არსებობს მეტნაკლებად განვითარებული ინფრასტრუქტურა. ეს იქნება საზღვაო პორტები, უახლოესი საზღვაო პორტებია, ეს არის ფოთი, ასევე ყულევი. ამავდროულად ქალაქი განთავსებული იქნება ძირითად მაგისტრალზე. 9 დებატები საკანონმდებლო ორგანოში ამ წუთებშიც მიმდინარეობს და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ოპოზიცია ითხოვს კონკრეტულ პასუხს. ფინანსები, საიდან გამოიყოფა ეს ფინანსები და რა დაჯდება ამ ქალაქის მშენებლობა, თუმცა ჯერჯერობით კონკრეტული ციფრი დასახელებული არ არის. მადლობა ნოდარ. პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. საქართველოს რადიკალების პირველი სამიზნე შუშის ხიდია. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა გურჯაანის იუსტიციის სახლის გახსნისას განაცხადა. სააკაშვილის თქმით, საქართველოში ნგრევის მსურველებს ქუთაისში პარლამენტის მოსპობას ურთ. მათი მესამე სამიზნე კი იუსტიციის სახლებია. პრეზიდენტის განცხადებით, ქუთაისში პარლამენტის დამხმარე შენობის ჩამონგრება ბევრ პოლიტიკოსთა ჟურნალისტს გულით გაუხარდა. გურჯაანსაც შეემატა იუსტიციის სახლში, თელავში შენდება ძალიან მაგარი. გაერო მიანიჭა იუსტიციის სახლებს მსოფლიო მასშტაბით პრემია ყველაზე ინოვაციური პროექტისთვის. თანამშრომლები უნდა შევხვდეთ, მარტო აქ ავდა თქვენ, არ შემოგიშვებთო. და რა ტორისთვის? აბა, ისთვის გვიხარია ხალხს მაგის ჩამობძანება, განაცხადა, იმიტომ არ გვიხარია, რომ პირადად შევხვდეთ თვითონ. ჩემმა ხელმძღვანელმა იცოდა და მომედით. გვითხრა, გაგვაფრთხილა უფრო სწორად. რომ და მოსულეთ ავეთ. ანუ მოგიწვიეს. კი, რა თქმა უნდა, აბა. თქვენ სად მუშაობთ? მე ვაყოფლობთ ზედამხედველობის სამსახურში. მოძრაობა ეროვნულებმა ვეტერან ავიატორთა კავშირთან ერთად საქართველოს პრეზიდენტის მიერ კოპიტნარის აეროპორტში გაკეთებული განცხადება გააპროტესტა. ვეტერანი მფრინავის თენგიზ მელიქიძის განმარტებით ბოინგს, რომელიც 150 მგზავრს იტევს საათში, 2500 ლიტრი ავიასაწვავი სჭირდება. ქუთაისიდან უკრაინამდე კი 5 ტონა საწვავი იქნება საჭირო. საწვავის ღირებულება საფრენად დაფრენის, მეტეომომსახურების, ნავიგაციისა და სხვა მომსახურების ხარჯებიც ემატება. შესაბამისად პრეზიდენტის მიერ დასახელებული 22 ევრო აბსურდული თანხაა. ვეტერანმა პილოტებმა ის სიმცირეზეც გაამახვილეს ყურადღება და აღნიშნეს, რომ 30 წლიანი სამსახურისთვის მათ სახელმწიფო მხოლოდ 135 ლარს უხდის, მაშინ როცა ყოფილი საბჭოთა კავშირის სხვა ქვეყნებში მსგავსი დამსახურებისთვის პენსია გაცილებით მეტია. აქ არის მომსახურება, აქ არის აერონავიგაცია, მეტეოროლოგია, აქ არის ექიმი, ნუ რომელი ყველა რაც არსებობს კანონი ავიაციაში. რუსებმა იციან, ნებევაეთ მელოჩი ავიაცია, წრილმანი არ არსებობს ავიაციაში. პროფესიონალებმა კიდევ ერთხელ ამხირეს სიცრუეში საქართველოს მთავრობა, რომელიც თავიდან ბოლომდე პიარზე აგებს თავის მოქმედებას. ამავე დროს ჩვენ ვისაუბრეთ და ჩვენ გვაქვს დამამტკიცებელი საბუთები იმისა, რომ საქართველოში ავიაცია და კერძოდ ავიაციის უსაფრთხოება არის სავალო ვითარებაში.
Кинозалში რეჟისორებმა და მსახიობებმა ძველი კინოსტუდიის შენობის შესაძლო გაყიდვა უკვე მეორედ გააპროტესტეს. რეჟისორები ამბობენ, რომ სანაცვლოდ დიღომში მდებარე კინოსტუდიის შენობას თავაზობენ, რომლის დიდი ნაწილიც მათივე განმარტებით უკვე გაყიდულია. კრების მონაწილეთა განმარტებით ხელისუფლებამ კინოსტუდიის შენობის გაყიდვის პროცესი წლების წინ დაიწყო, მიზანი არ ხმაურდებოდა, ყველაფერი ხდებოდა, რომ ქართული კინოს მომავალი არ ქონოდა. რეჟისორები ამბობენ, რომ ხელისუფლება ჯერ მოტყუებით დაეპატრონა სააქციო საზოგადოება ქართული ფილმის თანამშრომელთა აქციებს. ახლა კი კინოსტუდიის შენობის ხელში ჩაგდება სურს. ზე პრეზიდენტის სახელზე სპეციალური მიმართვა შეადგინეს. უახლოეს მომავალში კინოსტუდიის თანამშრომლები სასამართლოში სარჩელის შეტანას აპირებენ. დაისვა კითხვა და თლილიკო ამბობს, რომ ჩვენ გვინდოდა ფონდის გაყიდვა ტერიტორიის 2005 წლიდან, როდესაც სახელმწიფოც ძალიან რაღაც პერიოდი კარგად გვიყურებდა და რა ხვა გაიყიდა აქამდე ეს ფონდი. ესე იგი ეს არის შეკითხვა რაღაცა პროვოკაციურ, რატო არ გაიყიდა? გაგაჩხეიძე? ჩემი წინადადებაა, რომ დღეს დაიწეროს იქნებ წერილი ზოგადი, რომელსაც ყველა კინემატოგრაფისტი მოაწერთ ხელს, მიმართოთ პრეზიდენტისა. ამას უფლება არ აქვს, რომ გამოვიდეს და ილაპარაკოს სტუდიაზე. იმიტომ რომ ერთადერთი მონაწილე იმ ფონდის უკანონო ქმედებების არის ეს. ეს პიროვნება და აქციონერების სახელით ამას უფლება არ აქვს, რომ გამოვიდეს. ბახმაროში ტურისტული სეზონის დაწყებამდე ერთი თვით ადრე პრეზიდენტის დაპირების მიუხედავად სარეაბილიტაციო სამუშაოები არ დაწყებულა. კურორტზე ამჟამად მხოლოდ მწყემსები და დაცვის თანამშრომლები იმყოფებიან. ბახმაროში ასევე არ არის დაწყებული სასტუმროებისა და კოტეჯების მშენებლობა. ადგილობრივ თვითმმართველობაში პრეზიდენტის პროექტის შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში კი აღნიშნული შესახებ კომენტარს არ აკეთებენ. ბათუმის ანაკლიისა და მესტიის შემდეგ პრეზიდენტის ინიციატივით ბახმაროს რეაბილიტაციის პროგრამა უნდა დაწყებულიყო. მაღალმთიან ზონას მიხეილ სააკაშვილი ნოემბერში ეწვია და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრებს დავალებები მისცა. პირველი დავალება, ესე იგი პირველი, აუცილებლად გავაკეთოთ ქარის დავაკეთოთ წელს შემსწავლელი აპარატი. ზუსტად ვიცოდით, რომელია ქარიანი ადგილი, რომელიც არა ზამთარში აღნიშნული. მეორე, ესე იგი გავაკეთოთ მონახაზი სამნაში სასტუმრო პერსპექტიულ ინვესტორების ჯგუფს შევხვდეთ და გაზაფხულზე დავიწყოთ აკვე პირველი ერთი ან ორი სასტუმრო შენობა და მესამე ნუთითოში დავიწყოთ სტრუქტურა წყალი, კანალიზაცია, ამაზე გემო გავაკეთოთ და შევიყვანოთ ჩვენ საერთო გეგმებში. ბახმაროში რეაბილიტაციის სამუშაოები არ დაწყებულა. კურორტზე ახლაც მხოლოდ მწყემსები და დაცვის თანამშრომლები არიან. იქაც სასტუმროების მშენებლობა მიმდინარეობს. აქ რომ ვიცხამ თქვას, რომ შენობა კეთდება, ხიდი კეთდება, ანგზა კეთდება, ჯერჯერობით არაფერი არ ყოფილა. ჩემს იქით ახლა შენებლობა რომ დაიწყობა, აქა ხომნა ხედავდი, ან ტრაქტორ, ან რამეს, არ ყოფილა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ბახმაროს კურორტი არათუ საქართველოს, არამედ მსოფლიო მასშტაბითაც უნიკალურია და იმედს გამოთქვამენ, რომ პრეზიდენტის დაპირება შესრულდება და ბახმარო ერთ-ერთი კეთილმოწყობილი კურორტი გახდება. ასეთი კურორტი საქართველოს არ აქვს. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი ბახმაროში დავით საჯაია ამბობს, რომ არ აქვს ინფორმაცია, როდის დაიწყება კურორტზე სარეაბილიტაციო სამუშაოები. სეზონი კურორტ ბახმაროში 1 აგვისტოდან დაიწყება, ალბათ ამსოდებელს. ბახმაროში სეზონის დაწყებამდე ერთი თვე რჩება. კურორტზე კი დამსვენებელს მხოლოდ თოვლისგან დაზიანებული სახლები და გაფუჭებული გზა ელოდება. წლის საპატიო გამჩეხველის დიპლომი ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა დღეს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრს ალექსანდრე ხეთაგურს გაუგზავნა. ორგანიზაციამ ეს ნომინაცია იმ სტატისტიკურ მონაცემებზე დაყნობით დააწესა, რომლის თანახმადაც საქართველოში ბოლო ერთი წლის მანძილზე უკანონოდ 22,554 კუბური მეტრი ტყე გაიჩეხა. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით ენერგეტიკის მინისტრმა მოჭრილი ტყის რაოდენობით კონკურენტებს გიგი უგულავას და გოგა ხაჩიძესაც გაუსწრო. მიღებულ დიპლომთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ ენერგეტიკის სამინისტროში. ერთი წლის მანძილზე გაჩეხილია 224,575 კუბური მეტრი ხე. ეს არის იმის ბრალი, რომ ტყეებში არის უკონტროლო სიტუაცია, რეალურად, ფაქტიურად მიშვებულია, მწვანე შუქი აქვს ამთებული ხელისუფლებასთან დაახლოებულ ჯიბის ბიზნესმენებს. ისინი ფლობენ იჯარით ტყეებს და ხშირად ხდება, რომ კანონიერ ან ჭრებთან ერთად ხდება უკანონო ჭრებიც.
განათლებისა და მეცნიერების მინისტრი გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ სპეციალისტებთან თანამშრომლობაზე მზადარის განცხადება ამის შესახებ დიმიტრი შაშკინმა პრაიმ ტაიმის პრესკლუბში პრესკონფერენციაზე გააკეთა. მინისტრმა დღეს ძირითადად გამოცდების ახალ 8+1 მოდელზე ისაუბრა, რომლის თანახმადაც მოსწავლეები უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში ასაბარებლად 8 საათესტატო და ზოგადი უნარების ერთ გამოცდას ჩააბარებენ. შაშკინმა კიდევ ერთხელ განმარტა მის მიერ საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევებზე უარის თქმის მიზეზები და გაიმეორა, რომ წელს ეროვნული გამოცდების წარუმატებლად ჩადარების შემთხვევაში თანამდებობას დატოვებს. აუცილებლად დადგება ჩემი პასუხისგებლობის საკითხი, მაგრამ ნუ გქონდეთ ამისი იმედი, იმიტომ რომ გამოცდები ჩატარდება ძალიან მაღალ დონეზე და ამისი არც იმედი, არც განცდა თქვენ არ უნდა გქონდეთ. ჩვენ ვითანამშრომლობთ ყველასთან, ვისაც სურს შინაარსობრივი თანამშრომლობა. თუ ადამიანს სურს, რომ დამიძახო სატანა ან მასონების მაგისტრის რეინკარნაცია, რთულია ეგეთ ადამიანებთან საუბარი, იმიტომ რომ თვლიან, რომ მათემატიკაში წილადი არ უნდა იყოს. პრობლემა, ეხლა თუ თქვენ მეტყვით, როგორ შეიძლება ითანამშრომლო ექსპერტთან, ერთ-ერთი ექსპერტი არის ჩვენ ცნობილი, ესე წოდებული ექსპერტი, რომელიც ამბობს, რომ მათემატიკაში წილადი არ უნდა იყოს. ეხლა აქ რაზე უნდა იყოს დისკუსია, ჩემთვის რთულია, მაგრამ ყველა ადამიანთან ვითანამშრომლო, ვისაც აქ სურვილი მუშაობს. ამომრჩეველთა სიის დაზუსტების კომისიის ხელმძღვანელი მამუკა კაციტაძე დღეს ეუთოს წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრის მიზანი არჩევნების სამართლიანად ჩატარებისთვის გაწეული სამუშაოების გაცნობა იყო. კაციტაძის განცხადებით, კარდაკარის ფარგლებში ამომრჩეველთა სიის დაზუსტების კომისიამ სწორედ იმ პრობლემებზე გააკეთა აქცენტი, რომლებზეც ეუთოს დასკვნით დოკუმენტებში ამახვილებდა ყურადღებას. კაციტაძის განცხადებით, კომისიის მუშაობის შეფასება ჯერ ნაადრევია, თუმცა სიებში ცდომილებები მინიმუმამდეა დაყვანილი. მიმაჩნია, რომ ცოტა ნაადრევია რამე დასკვნების გაკეთება. ერთი რამ შემიძლია აღვნიშნო, რომ მონაცემები იქნება უაღრესად საინტერესო, მონაცემები იქნება ძალიან შთამბეჭდავი და ეს მონაცემები თავისთავად იტყვის კომისიის მუშაობის გამართლების თაობაზე. საქველმოქმედო კალათა, ასე ქვია უმუშევართა კავშირის მორიგ საქველმოქმედო აქციას. კავშირის წევრები მთელი კვირის განმავლობაში დედაქალაქის სხვადასხვა სუპერმარკეტში სურსაც აგროვებდნენ შემწეობის კალათებით შეგროვილი შემოწირულობაც ცერებრალური დამბლით დაავადებული ბავშვების მშობლებს გადაეცათ. შემოწირულობა მოუტანეს ჩვენს შვილებს როგორც პამპერსით, ასევე საკვებით იმ კალათებიდან, რომელ კალათებშიც გროვდება ის შემწეობა. თუ კი ვინმე შეუძლია მცირე ოდენი მადლი მაინც გასცეს ბავშვებზე, რომლებიც ყოველდღიურად სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზეა, დიდად მადლობლები დავრჩებით. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგზობთ. მოსკოვში ოპოზიციის მიტინგზე ვლადიმერ პუტინის გადადგომის და ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მოწოდებები გაისმა. მიტინგის მონაწილეებმა თავისუფალი რუსეთის შესახებ მანიფესტი მიიღეს, რომლის ძირითადი მოთხოვნებია პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის გადადგომა, ახალი საპარლამენტო არჩევნები, დემოკრატიული რეფორმები და საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც პრეზიდენტის უფლებამოსილებას და მართველობის ვადას განსაზღვრავს. სახაროვის პროსპექტზე მიტინგის დასრულებისთანავე კონცერტი დაიწყო, თუმცა მანამდე აქციის მონაწილეებს ოპოზიციის ლიდერებმა მიმართეს. ჩვენი მიტინგი უპრეცედენტო პირობებში მიმდინარეობს. მასობრივი ჩხრეკა, დაპატიმრება, სისხლის სამართლის საქმეები, მიტინგების შესახებ კანონში დრაკონული ცვლილებები. ეს ყველაფერი იმისკენაა მიმართული, რომ ჩვენი აქტივობა ჩაკლან. მაგრამ დღეს რეპრესიების საპასუხოდ მოსკოვის ქუჩებში 100,000-ზე მეტი ადამიანი გამოვიდა. ჩვენ გთავაზობთ ქვეყანას ჩამოვაშოროთ უზურპატორი, რომელსაც სურს სამუდამოდ მართოს ქვეყანა და გზარცვლოს. მოსკოვის ცენტრალურ მოედანზე პრეზიდენტის გადადგომის მოწოდებების პარალელურად ვლადიმერ პუტინი კრემლის დარბაზში საზოგადო მოღვაწეებს ღირსების ორდენით აჯილდოვებდა. დღეს ქვეყნის მასშტაბით ეროვნული დღესასწაული რუსეთის დღე აღინიშნება. სირიაში ქალაქ ჰომსის ინტენსიური დაბომბვა გრძელდება. სამთავრობო ძალებმა მეამბოხების პოზიციებზე საავიაციო და საარტილერიო იერიშები დაიწყეს. შეტაკებები გრძელდება ქვეყნის სხვა რაიონებშიც. სირიის განმათავისუფლებელმა არმიამ დამასკოს მიმართულებით პოზიციები დაიკავა. მეამბოხების განცხადებით, დედაქალაქის გათავისუფლება რამდენიმე საათში იგეგმება. დენვერის ჩრდილოეთით მთებში ხანძარმა 157 კვადრატული კილომეტრის ფართობი გაანადგურა. დაზიანებულია 100-მდე შენობა. კოლორადოს შტატში მოსახლეობის ევაკუაცია დაიწყო. დასავლეთის შტატებში ერთდროულად ცეცხლის 17 ძლიერი კერა. ტყეები იწვის არიზონაში, კალიფორნიასა და სხვა შტატებშიც.
Компания Apple მომხმარებელს ინოვაციას თავაზობს ახალი ლეპტოპები, iPad-ები და iPod-ები გაძლიერებული პარამეტრებით გამოირჩევა. კომპანიამ ახალი სანავიგაციო ხმოვანი და ოპერატიული სისტემები შექმნა. Apple-ი ახალი MacBook-ი გამოუშვა, რომელსაც ლეპტოპებს შორის ყველაზე ძლიერად მიიჩნევენ. ახალი MacBook-ის საწყისი ფასი $2200. Apple-ის მაღაზია პლანეტაზე ყველაზე დინამიკურად მუშაობს. ჩვენ სისტემაში 400 მილიონზე მეტი მომხმარებელია დარეგისტრირებული. ფენომენალურად გაიზარდა გაყიდვების რაოდენობაც. ინტერნეტის საშუალებით მომხმარებელმა 30 მილიარდი კომპიუტერული აპლიკაცია გადმოწერა. Проект танцыса და კლასიკური მუსიკის სინთეზი რუსთაველის თეატრში გერმანული ჯგუფი Flying Steppe თბილისის Red Bull Flying Bach-ის მსოფლიო ტურნეს პარალელში სტუმრობს. იოჰან სებასტიან ბახის ნაწარმოების საცეკვაო ინტერპრეტაცია Break Dance-ის მსოფლიო ვარსკვლავების შესრულებით თბილისელი მაყურებლისთვის 13 და 14 ივნისს გამართება. Flying Steps exists in 1993. Flying Steps 1993 წელს დაარსეს ჩვენ შექმნით გამორჩეული სტილი, რაც მაყურებელს როგორც წესი ძალიან მოსწონს. ჩვენ ვცდილობთ განსხვავებული გემოვნების მაყურებელი მოხდეთ. ჯგუფი მრავალფეროვანი მოცეკვავეებითაა დაკომპლექტებული. მრავალი საერთაშორისო პრიზი გვაქვს აღებული. მე ბალერინა ვარ. კლასიკური განათლება მაქვს მიღებული, მაგრამ როდესაც Flying Steps-ის შოუ ნახე, გადავწყვიტე ამ ჯგუფის წევრი გამხდარიყავი. ამ დროისთვის სულ ეს იყო მე ამის გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.